გამარჯობა, მინდა გამოვეხმაურო სამწუხარო ფაქტ. რკინიგზაზე მომხდარ შემთხვევას ვერ დავარქმევ მაინდამაინც უბედურს. პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო დაღუპული ორი ადამიანის, ორი საქართველოს მოქალაქის ოჯახს, გარდაცვლილი არის უფროსი მექანიკოსი, გამოცდილი პროფესიონალი და მეორე ახალგაზრდა კაცი, სულ ორითვის მისული იყო ამ სამსახურში რკინიგზაში და ორი წლის მოყვანილი ყავდა მას მეუღლე, აი ეს ახალგაზრდა კაცია დაღუპული. სამი საქართველოს მოქალაქე რჩება კლინიკაში. მათი სიცოცხლის მდგომარეობა არის კრიტიკული, ეს არის ის ფაქტი, რასაც გიმალავთ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება. ახლა რაც შეეხება თვითონ მომხდარ ფაქტს, ეს არ ვიცი ამას რა დავარქვა. ზოგადად ეგრეთ წოდებული ჩქაროსნული მატარებელი არასტანდარტულია ჩვენი სარკინიგზო მიმოსვლისთვის. მისი გაბარიტები არის შეუფერებელი, ამიტომ ვერ ჩერდება ის ყველა სადგურზე. შეეჯახა ის სამუშაო პლატფორმას, მოგეხსენებათ, ახლა ცდილობენ რომ ეს ყველაფერი გადააბრალონ დაღუპულებს. ქოცები აი ასე არიან მომართულები. თვითონ რკინიგზაში არის კრიტიკული სიტუაცია, პროფესიონალებს ყრიან სამსახურიდან, ეუბნებიან დაწერე განცხადება და დავაიწარი აქედან. ვიღაცაც შემისახნია დავით ფერაძე, ნაძირალა 45000 ლარს იღებს წვეში ხელფას. და ნუ რა გითხრათ, ახლა ნარკომანებით არის სიქაობა სავსე. არ მინდა ყველაფერი ვთქვა, ვინ როგორანაირად მომაწოდა ინფორმაცია, იმიტომ ამ ხალხსაც დაპრესავენ. თორე აი როგორ გითხრათ, ნაგვის პარკებით გამოაქვს იქედან დალაგების დროს ეგრეთ წოდებული შპრიცები ინსულინის. რა უნდა გაკეთდეს ასეთ უწყებაში, სადაც ესეთი მიმართულების ადამიანები მუშაობენ? 90 მილიონი დოლარის ეკვივალენტი ლარებში გადარიცხული იქნა შესაძენად მატარებლების რუსეთში და ოფშორებში დაკატავებულია ეს ფული და არავინ არ იცის საად როგორ რანაირად დაიკარგა. კაციშვილი ხმას არ იღებს, ეს გააკეთა თვითონ ფერაძის მიყვანილმა კლასელმა და ესეთი კადრები დივსება იქაურობა, როცა პროფესიონალებს ამსახურიდან ყრიან. როგორც ყველგან ეს ჩვეულებრივი მოვლენა ნებისმიერ წესიერ ქვეყანაში რკინიგზას აქვს სამხედრო დანიშნულების შინაარსი. ახლა ეს ერთ ბლოკში ყველაფერს ვერ გადმომცემ და ვერ მოყვები, მაგრამ თითოეულმა თქვენგანმა მინდა იცოდეს და გასაგებად მინდა ვთქვა, ესა ის სია იმ ადამიანების, რომელიც დღეს აუბედურებს საქართველოს რკინიგზას. საქამაქ ჩამოწერილი ყველა, ეს არის ეგრეთ წოდებული მართველი რგოლი, რომელიც კორუფციულად ანადგურებს და ანგრევს საქართველოს რკინიგზას და მე ალბათ გაასხვისებენ ვიღაცას, ვიღაცა აი ნიფხვების ბაზარი როაქ, ისე მიყიდიან ვიღაცას, იმიტომ საქართველოს ხელისუფლებას თურმე არ აღმოაჩნდება იმის ძალა, რომ შეინახოს რკინიგზა, უმთავრესი სტრატეგიული საკომუნიკაციო საშუალება, რომელთაც მარტო რაღაცა ჩვეულებრივი სასურსათო და მგზავრთა გადაყვანის თემა არ უნდა ხდებოდეს. ახლა იმ დაჩიცაგურიას მიმართავ აქედან მგზავრთა გადაყვანის დეპარტამენტის უფროსად რო დაჯდა, აი ეს დედაატირებული სააკაშვილის დროს, ჯერ სააკაშვილის დებილ დედა შევეცი, მაგრამ ერთან ბავში იყო იქ რაღაც ფულ შოულობდა აქტივობებში და მერე რო შეიცვალა ეს მთავრობა დაუფასეს და დასვეს მგზავრთა გადაყვანების დეპარტამენტის დირექტორად. ეხლა შედე დამოტყულო ხმას რო არიღებ და პირიქა გაკერილი, ეხლა რა არ არის სათქმელი, მთელი რკინიგზა რო ტრაკისკენ უფრო წავიდა ვიდრე ოდესმე იყო აკანტე. გამოსათრევი ხარ მაკედან და დედა გაქვს მოსატყნავი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით იმ კონცეფტთან ერთად. იმ კონცეფტთან ერთად შედე დაატირებულო ეგრო გააუბედურეთ მთელი რკინიგზა და ისეთი ინფორმაციები მაქვს მოწოდებული ხალხს, როგორ იბარებენ ტროიკის მეთოდით და აბა ხაკიდან წადი თუ რა გაგაგდებთ და იქედან შვილებს აშანტაჟებენ და იქედან ვიღაცის მეუღლეებს აშანტაჟებენ და ადგილი რო განთავისუფლდეს თქვენი კლასელებისთვის და მეგობრებისთვის. და ეს კონკრეტული შემთხვევა, არის ზუსტად თქვენი ბრალი, იმიტომ ზუსტად იმ მომენტში, სადაც მიდიოდა გზის რემონტი, ეგრეთ წოდებული ფანჯარა იყო და არ უნდა გაეულო არც ერთ სატრანსპორტო საშუალებას, როდესაც ესეთი არაგაბარიტული ტრანსპორტი გიყენიათ და შეუსაბამო ნორმატივებთან. სხვა ელმავალი ან სხვა საშუალება რო ყოფილიყო, კიდე შეეძლო გაეულო და არ მომხდარიყო ავარია, მაგრამ იმდენად არასტანდარტული და ყველაფერი იმდენად ამოგდებული ხართ ფორმებიდან, რომ თქვენ ფეხებზე კიდიათ მოქალაქეების სიცოცხლე, მითუმეტეს დასაქმებული ადამიანების სიცოცხლე, ასე გონიათ თუ ვინმე ადმინისტრაციულ რესურსზე მუშაობს, მათი სიცოცხლე თქვენი პირადი საკუთრება. გამოძიება დასაწყები იქ კონკრეტულ ადგილზე კი არა, გამოძიება დასაწყები არის მაქ, აი მაქ რო დამძდარ ხართ და ზარცვავთ და ანადგურებთ საქართველოს მოქალაქეებს და ღუპავთ საქართველოს მოქალაქეებს. სულ ამის თქმა მინდა და არჩევს თქვენს ეგრეთ წოდებულ მხილებას კიდე გავაგრძელებ რა, ვისაც ხელი და ცხვირი ჩაყოფილი ამ ამბავში.
სამწუხაროა რომ ამას ეწირება საქართველოს მოქალაქეები და კიდევ ერთხელ წუხვარ და ვიზიარებ მათ მწუხარებას. ახმა ამოიღეთ, შემოკარგებო, ამოიღეთ, ვინც ახართ მაგ დასაქმებულ.